თავდაცვის სამინისტროს სერჟანტის როინ შავაძის კვლობის საქმეზე სასამართლო პროცესი გრძელდება. მკვლელობაში ბრალდებული ყოფილი სპეცრაზმელებისა და აჭარის კუდის ყოფილი უფროსის საქმეზე განაჩენს მოსამართლე საბარაუდო დღეს გამოაცხადებს. რა მოლოდინები აქვთ მხარეებს, ამას ჩვენი ჟურნალისტი ბელა ზაქაიძე გვეტყვის, რომელიც პროცესს ესწრება და ის პირდაპირ ეთერში ახლა შემოგვიერთდება. ბელა, გისმენთ. დიახ, როგორც მოგეხსენებათ, როინ შავაძის მკვლელობისთვის დაკავებულების საქმე რამდენიმე ნაწილად იყო დაყოფილი. ნაწილს იხილავდნენ ნაფიც იმსაჯულები. ახლა იმ ნაწილის საქმის განხილვა მიმდინარეობს, რომელსაც მოსამართლე გიორგი გელაშვილი იხილავს. სულ ხუთი ბრალდებული არის დარჩენილი, ვინაიდან სამთან დაკავშირებით საპროცესო შეთანხმება გაფორმდა სამი დღის წინ. ორ სპეცრაზმელ საპროცესო შეთანხმების საფუძველზე მიესაჯა საკმაოდ მსუბუქი სასჯელები, ერთს მიესაჯა ერთწლიანი პატიმრობა, მეორე სპეცრაზმელს კი სამწლიანი პატიმრობა. გამომძიებელს, რომელსაც როინ შავაძის საქმის გაყალბებაში, კერძოდ ნარკოდანაშაულის დოკუმენტების ფალსიფიცირებაში ედავებოდნენ, ცხრათვიანი პატიმრობა მიესაჯა და ამ საქმიდან, რომელსაც მოსამართლე იხილავდა, სამი ბრალდებულის საქმე უკვე გამოიყო, რადგან სამი დღის წინ მათ საპროცესო შეთანხმების საფუძველზე მსუბუქი სასჯელები უკვე შეეფარდათ. მათი თანამშრომლეს გამოძიებასთან აღიარეს დანაშაული სასამართლოში, მისცეს ჩვენებები სხვა ბრალდებულების წინააღმდეგ და ამიტომ შეეფარდათ მსუბუქი სასჯელები. რაც შეეხება ახლა მიმდინარე საქმეს, სავარაუდოდ დღეს იქნება განაჩენი, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, სამი სპეცრაზმელის საქმის განხილვა მიმდინარეობს. ორი კი ძებნილია, მათ შორის ძებნილია აჭარის კუდის ყოფილი უფროსი თეიმურაზ პატარიძე. მას როინ შავაძის მკვლელობის ორგანიზებაში და უკანონო დაკავებაში ედავებიან. როგორც პროკურორმა განაცხადა, გარდა იმისა, რომ ამ საქმეზე სამ ბრალდებულს უკვე მიესაჯა პატიმრობა საპროცესო შეთანხმების საფუძველზე და მათ აღიარეს დანაშაული, მნიშვნელოვანია, რომ მანამდე ნაფიცმა მსაჯულებმა ორი ბრალდებული გაამტყუნეს ამ საქმეში და 12-წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. მათ ერთ-ერთი არის აჭარის კუდის ყოფილი უფროსის თეიმურაზ პატარიძის მოადგილე ალი ბალაძე. შესაბამისად, პროკურორის განცხადებით, უტყუარია ის მტკიცებულებები, რომელიც ამ საქმეში არსებობს, რადგან ნეიტრალურმა ადამიანებმაც, ნაფიცმა მსაჯულებმაც ამ საქმეზე, როინ შავაძის საქმეზე, გამამტყუნებელი განაჩენი გამოიტანეს. შესაბამისად, პროკურორი ვარაუდობს, რომ დღეს მოსამართლე გიორგი გელაშვილიც დაეყრდნობა მათ მტკიცებულებებს, რომელიც არის პროკურორის განცხადებით საფუძვლიანი და გამოიტანს გამამტყუნებელ განაჩენს. რაც შეეხება ადვოკატების პოზიციას, ერთ-ერთი ადვოკატი, რომლის დაცვის ქვეშ მყოფიც, წინასწარ გამოძიებაში აღიარებდა დანაშაულს, თუმცა სასამართლოში ჩვენება შეცვალა, ამბობს, რომ საქმეში არ არის საკმარისი მტკიცებულებები და ვარაუდობს, რომ არ იქნება გამოტანილი გამამტყუნებელი განაჩენი. ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი არ აღიარებს ჩადენილ დანაშაულს, ხოლო საქმეში არსებული მტკიცებულებების საფუძველზე მისი განზრახ მკვლელობაში დამნაშავე ცნობა და უკანონო დაკავებაში დამნაშავე ცნობა მიგვაჩნია, რომ იქნება უსამართლო და დაუსაბუთებელი. შესაბამისად, დღეს ჩვენ მოვითხოვთ მის მიმართ გამართლებელი განაჩენის გამოყენებას. მიმდინარეობდა მოლაპარაკებები გარკვეულ ეტაპზე, თუმცა დღეს კვლავ ვიმეორებთ, მისი პოზიცია არის ის, რაც მოგახსენებთ. დღეს არის შემდეგი სურათი, რომ ორი პირის მიმართ ნაფიცმსაჯულთა სასამართლოს მიერ იქნა განაჩენი გამოტანილი. სამ პირთან გაფორმებულია საპროცესო შეთანხმება, დღეს განიხილება საქმეს სამი პატიმრის და ორი ძებნილის მიმართ, ხოლო კიდევ ორი პატიმარი არის გამოყოფილ საქმეზე. გამოძიების ეტაპზე სამი სპეცრაზმელი აღიარებდა ჩადენილ დანაშაულს, მათ შორის მკვლელობის ნაწილში, თუმცა ერთ-ერთმა შეიცვალა პოზიცია კვლავ და მან არ აღიარა წარდგენილი ბრალდება. ზუსტი საფუძველი რა გახდა ამ სპეცრაზმელის პოზიციის ცვლილებისა, რა თქმა უნდა, ჩემთვის ან უცნობი არის, ეს იყო ან დაცვის სტრატეგია მდგომარე, თუმცა ვერ მოგახსენებთ ზუსტ მიზეზების თაობას. ჩვენ გვაქვს მოლოდინი იმისა, რომ დადგება გამამტყუნებელი განაჩენი და ეს განაჩენი იქნება კანონიერი და სამართლიანი.
Հեվանդել սասամարդլոս խտոմաս ռոյին շավածիս մեուղլը, ծիցինո շավածեց էստրեպա ռոմելից աչարիդան սպեծյալ ուրատ գանաչենիս մոսացմենատ չամովի դա տպիլիսշի, որիատաս ոտց էլ սամսակ բրալդեպուլի ամսակմեշի, դա շեգախսեն էպ թորիատաս ռվացլիս ագվիստոս ոմիս շեմտեք, թեքուսմետ ագվիստոս մողթա աչարաշի, ռոյին շավածիս լիկույդիրեբա սամոց սամդեցեց խնասրոլի դազիան է բաղքոնդա մաս, դատա ախալայի ապիգուրիրեպեն։ Մարլոտ բելա բելա զակայիցիս այբրով դապ իրդապ իրդապ իրդերշիմ։